ისრაც აეროპორტში მოხდა, კერძოდ თავდასხმა რუსთავის ოპერატორზე დეპუტატ შიორა თაქთაქიშვილზე, ეს ცალსახად მიუთითებს კიდევ ერთხელ უკვე მე რამდენად, რომ ხელისუფლების ერთადერთი დასაყრდენი ამ წინასაარჩევნო პროცესის დროს და საერთოდაც არის ძალადობა. Ძალადობის ან წახალისება, ან ორგანიზება, ხლა რომელთა მქონდა საქმე ამ შემთხვევაში, ეს რა თქმა უნდა ეფექტიანი გამოძიების შედეგად უნდა ირკვეოდეს, მაგრამ ამ გამოძიების შანსიც არ არსებობს ამ ხელისუფლების პირობებში, რომელიც, როგორც გითხარით, იყენებს ამ ძალადობას საკუთარი პოლიტიკური მიზნებისათვის.